ბედნიერ მომენტს. ახლავს ნამდვილი ემოცია. ნამდვილ ემოციას ჯანსაღი გემო იწვევს. ჯანსაღი გემოს თანამედროვე ტექნოლოგიები ქმნის. Პირველ ადამიან კავკასიაში. ასეპტიკური ტექნოლოგიით დამზადებული ძვენი ჩერო. Technology ითვალისწინებს ნედლეულის დაბალ ტემპერატურაზე დამუშავებას, რაც საშუალებას გვაძლევს ძვენს კონსერვანტების გარეშე შეგუნარჩუნოთ ხილის ნატურალური გემო და სასარგებლო თვისებები. Შედეგად ვიღებთ ვიტამინებით სავსე ნამდვილ ძვენს. ჩერო. Gauss-ინჯე გემო ნამდვილს.